უფლებად ამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ბათუმში ნიკოლოზ მჯავანაძე ბათუმის რაიონული პროკურორი სარსენ ხიჯაკაძის და პროკურორ შოთა ხორავას წინააღმდეგ განცხადებას აკეთებს. უფლებად ამცველი საპროცესო ზედამხედველობის სამართველოში განცხადების შეტანას აპირებს. მჯავანაძე აცხადებს, რომ ბათუმის პროკურატურის მაღალჩინოსნებმა სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულებები ჩაიდინეს. კერძოდ, მიმდინარე წლის 28 იანვარს მოქალაქე მარინა მჯავანაძე დაზარალებულად იქნა ცნობილი, თუმცა პროკურატურას სამართლიანობის აღსადგენად დღემდე არაფერი გაუკეთებია. მოქალაქის ბინა როგორც მჯავანაძე ამბობს, კერძო აღმასრულებელმა გაუფრთხილებლად გაყიდა, რაზეც სასამართლო განაჩენის მიუხედავად პროკურორებს რეაგირება არ მოუხდენიათ. არსენ ხინჯაკაძე ბრალდებას აბსურდულს უწოდებს და ამბობს, რომ გაფრთხილება დაზარალებულ წერილობით ორჯერ მიუვიდა, თუმცა წერილის არ მისვლის შემთხვევაშიც კი მისი ადვოკატი ინფორმირებული იყო. დაზარალებულ პიროვნებას მარინა მჟავანაძეს გაუყიდეს ბინა, ისე რომ კერძო აღმასრულებელმა არ შეატყობინა მას ამის შესახებ. დარღვეულია საასრულო წარმოებათა შესახებ კანონი. უკვე 6 თვეა ერთ-ერთ საქმეზე მიდის გამოძიება, არაფერი არ კეთდება ამ კუთხით. და აქ არის საუბარი იმაზე, რომ პასუხისგებაშია მისაცემი კერძო აღმასრულებელი მაია ზოიძე და შეგნებულად ეს ადამიანები ხელს აფარებენ მაია ზოიძეს. ჩვენ არაერთი განცხადება საჩივარი შევიტანეთ პროკურატურაში, რეაგირება ნულია და სირცხვილია. დღეს ბათუმს ყავდეს ხიჯაკაძისნაირი და ხორავასნაირი პროკურორები. ჩაბარდა კანონის სრული დაცვით, ზუსტად გაწერილად მათ გაეგზავნათ კურიერით უწყება, არ ჩაიბარათ ქალბატონმა ჟავანაძემ, კურიერმა ვერ იპოვა და კანონი პირდაპირ ითვალისწინებს, რომ ორჯერ გაეგზავნა ითვლება ჩაბარებულად. პლუს ამას იცოდა ადვოკატმა, მისმა ადვოკატმა, რომელიც აცხადებს გამოძებაში დაკითხვის დროს, რომ მან საქმის კურსში იყო ქალბატონი მჟავანაძე ამ საქმეთან დაკავშირებით. აი ამ მდგომარეობაშია, ჩვენ არავითარი მექანიზმი არ გაგვაჩნია პროკურატურას, რომ ჩვენ დავუშვათ ან ვინმეს მფარველი აღმოჩნდეთ ამ შემთხვევაში ზოიძის, ან დავუშვათ რაიმე უფლებები შევლახოთ მარინა მჟავანაძე.